დღეს ამ ვიდეოში გავხსნი მთლიან Brawl Pass. გამარჯობა მეგობრებო, დაგემოვნით მორიგი Brawl Stars ვიდეოთი და დაგემოვნით უკვე მორიგი ოპენინგის ვიდეოთი და ამ ვიდეოში მეგობრებო გვექნება მთლიანი Brawl Pass-ის გახსნა, ვაფშე მთლიანი Brawl Pass-ის გახსნა. ესე წავიყოთ ბანემ როგორც ჩასაღებული არ მქონდა. აქაც მაგ ლეჯენდარი რაღაცა ქაოსებიც მაგ. მერე აქაც ლეჯენდარი მაგ. მოკლედ დაახლოებით მინიმუმ 3 ლეჯენდარი გვაქვს უკვე რა. მოდი უკვე დავიწყოთ მეგობრებო ჩვენი ოპენინგი. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და მოდი უკვე ჩვენ დავიწყოთ. სუპერი. რეირი. აბა მიდი ნელ-ნელა დამანახე რომ რა. ოპა, მითიკი 150 კრედიტი. ნუ, არა ვშევ რა კარგი. ქაოსად დროფი მოდი ჯერ არა გავხსნათ ჯერ მხოლოდ გავხსნათ ჩვეულებრივი სტარ დროფები. რეირი. რეირი. ო, რამე დააგდე, აბა. რამე დააგდე. მეგობრებო, ეხლა თქვენთან მაქვს ესეთი კითხვა რა. თქვენ გაგისწორდებათ თუ ოპა! ლეჯენდარი! რაღაცა უნდა მეკითხა თქვენთან და მაინც მაშინ დაალტო. აბა, მიდი, რამე სკინი, რაც მთავარია, რამე ნორმალური სკინი. კარგი რა, აქ მინდა ამდენი კრედიტი ბიჭო რა. თან მაქვს ესეთი კითხვა. გაგისწორდებათ მეგობრებო თუ არა ეფუტბოლი, პესი. ანუ, რა ვიცი, იქ ბევრი გადასაღები რაღაც არის. მაილი გაჩემილია, დივიზიონებიც, ბევრი რაღაცა არის გადასაღები პესშიც, ისევე როგორც Brawl Pass, Brawl Stars-ში. მოვუჩით უკვე ჩვენ უკვე მეგობრებო ჩვენი სტარდროპები, მოდი ახლა მეგაბოქსები გავხსნათ. 9 კლიკი. აი, 9 კლიკს. 1000 კრედიტიო, ბიჭო. Not bad. მე კიდე მქონდა აქ მეგაბოქსი, ახლა როგორც წამოვიხე აქ. ხო, ძალიან ბევრი რაღაცის გადაღება შეიძლება. 11 კლიკი რაღაცა სკინებია. ძალიან ლამაზი სკინია სხვადასხვა Monster Truck Maggie. გმადლობ Brawl Stars, Maggie-ზე კი მაქვს სკინი, მაგრამ არა უშავ რამ. კარგი, ეხლა მოდი უკვე დავიწყოთ მეგობრებო ჩვენი ქაოს სტარდროპები. აბა წავიდა, შენი იმედი მაქვს ყველაზე მეტად მინიმუმ ერთი ულტრა დამიგდე ამ ვიდეოში ეხვეწები. წავიდა. არაფერი პირველიდან სამწუხაროდ. მოდი აბა, აი რაღაცა TikTok იდიოტობები რო ახალ ხარ რაღაცა იქ. ესე იგი, მაღლა დააუსვა, მერე მარჯვნივ, მერე მარცხნივ, მერე მაღლა, მერე დაბლა. ოა! კარგი. მერე მარჯვნივ, მარცხნივ, მაღლა. ოხ! ოხ! კარგი. ვახ, ეხა როგორ ოხ. ზევით. ვაიმე! მიდი აბა, ულტრაც. ზევით, ქვევით, მარჯვნივ, მაღლა. აა, ლეჯენდარი და გრიფის თარფაუერი. Not bad. ნახეთ, იმენა ეგრევე ლეჯენდარი. კარგი. აბა, 2. არაფერი. ცუდია. და რავი, პესიც ჩემი საყვარელი თამაშია მეგობრებო, უკვე Brawl Stars-ზე ძალიან Brawl Stars თამაშობდი ყველაზე ხშირად ხოლმე და უკვე ეს ვთამაშობ ყველაზე ხშირად, ცოტა დავიღალე ესე რომ ვთქვათ Brawl Stars-ით და რა ვიცი, ცოტა ესე რომ ვთქვათ პესზე გადავედი. კაი, ეხა, ჰა, ერთი ლეჯენდარი დამიგდა, კიდევ რამე მოაყოლე ეხა, მარტო ეს კი არ არის. სუპერეირი, ეპიკი. აჰა, კაი, ნელ-ნელა ადის. მიდი აბა ახლა მითიკი, მაგრამ აღარც გვაქვს ვაფშე. კარგი, არა უშორა, მოდი ახლა ჩვენ გადავიდეთ ლეჯენდარებზე, მოდი ჯერ გავხსნათ. აი აქ რანკეტში რო გვაქვს ეს ლეჯენდარი. წავიდა. 1000 კრედიტი. ნუ, რა თმინდა ეს კრედიტები, მაგრამ რავი 8000 ავდივარ და კაი იყოს. დავაი ხა ტროფი რო უდის გავხსნათ. აქედან უკვე Star Power-ის სპრაუტის, ეს კარგია, Star Power-ის სპრაუტის სჭირდებოდა. ეს ავიღოთ. აუ, ეს არ უნდა მეყო, მე მგონი. ესენი, მოიცადეთ ერთ წუთი, ეხლა უნდა გადავითვალო მეგობრებო, ყოფნის თუ არა ეს კრედიტები ახალი ბრაულერისთვის. ჯერ არ, ანუ კი ვხსნი იმ ყუთებს, ნოვა დროპის ყუთებს, მაგრამ არ აგდებს იმ ახალ ბრაულერს, ამიტომაც ვინახავ კრედიტებს. როგორც ის ნაჯია, როგორც ავიღე, ეგრე ავიღებ მაგ ბრაულერსაც. კარგი მეგობრებო, იყო ჩვენი ოპენინგი მეგობრებო, იმედი მაქვს მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დააკომენტარეთ იმ აზრთან დაკავშირებით, გინდა თუ არა იმ კითხვასთან დაკავშირებით, გინდა თუ არა ეფუტბოლის კონტენტი. ამიტომაც მეგობრებო, ახლა გემშვიდობებით, თუ მოგეწონათ ვიდეო, როგორც გითხარით, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და კი გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო, ნახვამდის.